არბენინე ზემოთ. მაგარი გოგო ხარ ძალიან კიდე. მაგაზეო თვალს ხუჭა. შენ რატო უწყვეტა ვისთან როგორ მოიქცეს მერიემს? იმიტომ რომ არ მომწონს ქალიო თვალ თავს იჭერებს რა. მაგრამ არ კაცია მომწონს თავს იჭერებს და შენ არ დაგაშტერებინებ ასე წაიგე. შენი საქმე არ არის. ხო, შენ არ დაგაშტერებინებ ჩემს თავს, ეგ იცოდე კიდე. სახში ისეთი აურსაურია. ვინ დაჰომშვიდო? ვისი მხარე დავიჭირო ძალიან პირად ზალაპარაკი, არ ვიცი. ცოტა დაბნეული დავდივარ და უცებ მე თვითონ ხვდები ძალიან დიდ კონფლიქტში. ლუკასთან. ჩემი საქმე ხო ჩემია? შენ არ დაგაშტერებინებ ჩემს თავს, მაშინ ეგ იცოდე. რაც გააკეთე და ვინახე. ლუკა მარიკმარა ჩვენი კონფლიქტი და გადავიდა ქრისტისთან ჩხუბზე. და გამომხენებელი. შენ არაზუსტ არ. მე ვარ გამომხენებელი. და გამომხა ჰეიტი მე. შოუბერო ბიჭო. შენ გამოდა და შემა დამბლოკა ხო არ გაგიჟდი? ვინ ვის იყენებს? შენ მიხელებ მე. მაგრამ დაგვაყარეს მე რა შეგირიგდი და თუ ლოგინის და ახარ რამდენჯერ უნდა შემეხო ხელი? რამდენჯერ უნდა შენ როგორ მეხები? შენ როგორ მაგი? როდის დასაკეთებ ხელი? როდის დაგაჭირე? მე აბრალებ კიდე იმას რომ სულ რაღაცებს ვაკეთე. შენ ხო რუბერა? რუბერა გავა ფაქტიდან ახარ. გავა ფაქტიდან ახარ. არი ძირო მე და ირაკლი მეგობრო, იცი რა ზეიძახეს უკარო ვიჯეკი და ესე რომ თამაშობდი და მე ეს რომ ვითამაშ ამაზე გაბრაზდა. ხო, შენ რა გაბრაზდი? შენი და ჩემი მეგობრის პარტნიორი. მაშინ როცა მე და შენ არაფერი არ გვაქვს. ყოველთვის ცუდი, ყოველთვის. მე და შენ შორის არაფერი არ არის დაწყებული და მე და ქინქი როცა გადაწყვეტ ყოცით შენ და ქინქი მაგაზე წედა და ერთი წინა ირაკლისა და პრობლემა ეხლა მე წარმოუდგენლად მიმაჩნია მაშინ როცა ადამიანები ერთმანეთს ესაუბრებიან თუნდაც დისკუსიაში არიან და გაუთავებლად ერთმანეთს კადრებენ ისეთ რამეებს რის შემდეგაც უბრალოდ თვალებს შეხედვაც კი უნდა შეკრცხვეს. შენ ეჭვიანობ ჩემზე და ქრისტიზე? მე ნახავს ხალხი რაც მოხდა. და ლუკა, მაგას არცერთი მეგობარია. რა მოხდა? რა მოხდა? ხელი როხერი აკიჯდა ყველაფერი. მე ფაიდა მე გვიდიკე. მარაზმში ხარ გადასული. გავა და ნახავ. გავა და ნახავ შენ ირაკლი. ირაკლი ერთი წუთი. არა, მე ვლაპარაკობ და ჯერ ერთი წამე. ირაკლი მარაზმა მაინტერესებს ხარი. გავა და ნახავ. არ მოგეწონა გეთქვა შენ. ქურამი არ მოგეწონა. რა უნდა ნახო რა? შენ თვითონ არ იცი რა ხანდა ხელზე. აი ეს არის ეჭვიანობის საფუძველი რა? ლუკა რა? რა გჭირს? ეჭვიანობის თუ მსგავსი რაღაცების სცენა იწყება. უკვე ფიქრობ რომ ნებისმიერ ადამიანზე გახედვა და შეხედვა შესაძლოა ჩაითვალოს როგორც ჩემი მისდამი სიმპათია, მოწონება, სიყვარული. რა ხდება ხალხო? ჩემი და ქრისტის ურთიერთობა არის მეგობრული და ღმერთმა გაგიმარჯოთ თუ ერთად გინდათ ყოფნა. მე რაშუაში ვარ. მე რატომ რევ საერთოდ ამ ამბავში? რა შენერევი? ან შენ გრევე? მე ვერევი. შენ გრევე? მე არაფერში არ ვერევი, სანამ ვინმე არ ჩამრევს. მე გრევე. ხო, მაშინ უგრევე? არა, ნუმრევ. არე! საერთოდ კონდა გამაგ ირაკლის და არა მე დამივიწყეთ ამ ურთიერთობაში საერთოდ თუ შეიძლება ამომაგდეთ ბოლომდე ამომწერით ლუკა ისეც ისულელეებს ამკიცებს რომ უკვე ქრისტე გვერდით გიძივა გიძით გვერდზე და ხელზე ეფერები ხან ერთმანეთს ეფერებს ხელში გავა და ნახა დავინახე ჩემი ყვალი არ მიშა ლუკა მარაზმში ხეხა გეხილი არა რეიტინგი არ მოგაკლდეს რომელი რეიტინგი უნდა მომაკლდეს ამ სასაცილო ფაქტით ჯერ მოდი ქრისტე გაერკვიოს რეალურად სად არის ვისთან არის როგორ არის მერე გაერკვიოს ირაკლი საბოლოო ჯამში უნდა ურთიერთობა ამ პროექტში ვინმესთან თუ არ უნდა მაგრამ ვფიქრობ რომ ლუკას ეს აქციელი იყო მეტად გაბუქებული ვიდრე ფაქტი იყო ანუ მეგობარი მეგობარსო აი ეს ხელზე ხელს მოკიდეს ეს არის პრობლემა არა არა ქრისტე მე და ქრისტე ბეიფებზე არ დავდივართ არა ვერ გაიგო ხალხმა რომ მე და ირაკლი ვიყავით და ვართ ხოდა ხოდ მეგობრები და ჩახუტება იქნება თუ ხელის მოსმა იქნება მოფხანვა იქნება თუ თამაში იქნება მე და ირაკლი მეტ სხვარს არ გავცდებით და ყოველთვის დავრჩებით მეგობრებად
გაიგეთ. 4 კვირის წინ, 4 კვირის წინ და მეგობრული დეიზი არ არის. მეგობრული დეიზი იყო, მეგობრული, თავიდანვე ვთქვი. დავიღალე ძალიან, მართლა დავიღალე. ყველა ერთმანეთს აქ ეხუტება, ყველა ერთმანეთს ეფერება, ყველა ერთმანეთს წვება, ლოგიში და მე ვარ ყველაზე ცუდი ყოველთვის. ქრისტე იშვერს თითებს გოგოებისკენ და ამბობს, რომ ყველა ვიღაცასთან იწვა, მაგრამ ქრისტე ძალიან გასხოვდება ნახევრად შიშო მდგომარეობაში წოლა და ჩაცმულ მდგომარეობაში საწოლზე ზევიდან წოლა. წინ ყველა ქრისტე რას ბოდიალო? თუნდაც მერიემი, თუნდაც კინკი, სალომეს აქ ნიკოსთან ურთი, ყველას ყველასთან, მაგრამ მე ვარ ყოველთვის ცუდი. ყველა გოგო ესე იქცეოდა, ყველა. მე რატო ცუდი? და კონკრეტა ყველა ყოლასთან წვება ლოგიში. არა, ნიკოსთან მე კი დავაკონკრეტა შენზე. წვება რას ნიშნავს? ანუ ურთიერთობა კოცნის დეიზე დადის, ხელი ხელჭაკიდებული არ ერთი კოც და დეიზე მე არა. ხო, არ მიკოცნავია მე და დაგუდა. კი. მე ვარ გამადა ნახავ. ამ დროს გარშემო ჩვენი მეგობრები, ჩვენი მონაწილეები იმის მაგივრად რომ გამიგონ მეც ერთხელ რომ დავიღალე ცუდად ვარ და ვერ ხვდები საერთოდ რა ხდება, რა დავაშავე. ისო მოწმებიან მე. რატომ ვარ ის ადამიანი, რომელსაც მიდის მუდმივად ზეწოლა? რატომ მე ვარ ყოველთვის ცუდი და რომელსაც არასდროს არავინ არ იცავს? ანუ ირაკლი თქვი, შეხარ ბოლომდე ამის თქვი. რასაც ყველაფერში მართალი როგორ ხარ ადამიანი? ვარდა ეხა რა გინდა? ამ შემთხვევაში მე ვარ 100%. მე მგონია ეხა მართლა ოღონდ და სირცხვილია კონდეს თავმოყარეობა, როცა მელაპარაკები მე ქრისტესთან პირად ურთიერთობაზე. როდესაც ხელი მივადე ადამიანს, აი ესე. ზუსტად ეს. აი ესე. ზუსტად ეს. აი ეგ. ორი ადამიანი. აი ეს. ზუსტად ეს მანეთი. შენ პრობლემა. გავა ეს. შენ პრობლემა გქონდა? გავა. მოსული, მოსული ხავი და გეთქვა. ხელს ნუ ადებ. გოგოს რომელიც მომწონს. ირაკლი. მოსული ხავი და გეთქვა თუ ეს არ მოგეწონს. ირაკლი, ერთი წუთი მოდი ქრისტე. არიყო ესე. არა, არა, მე აღარ მაინტერესებს. მე აღარ მაინტერესებს ამ. ქრისტე, ერთ რაღაცაზე შევთანხმდით. მე და ნიკო ვიყავით წვილი. დეისეც იმიტომ ვიყავით ნიკოსთან 24/7-ზე, ესე ვთქვა, იმიტომ ვიყავი მათ. გასაგებია, გასაგებია. ურთიერთობა სტატუსი არ ქონია და ძალიან მქონდა. იმის გამო რომ სტატუსი არ დაარქვა და არაფერ და ლოგიში ხოდა თუ არ დაარქვა სტატუსი და თუ არ ცნობებს, არავის არ დაუძალებია, არ ჩემთვის დაუძალებია. მაგრამ მაგას მაშალა. არ ჩემთვის დაუძალებია. ყოფნა არავის და არც არავი არავის არაფერს არ აძალებს, ქრისტე. როგორ უნდა გენდო? და შენ მან რომ მეუბნები? მე უნდა გენდო, მე უნდა გენდო. ბიჭო, ასე გითხარ რა შენ მე ვარ სამის და ხوار? ხო, ხო, ხوار, გინდათ რომ აკოცოთ ეს მაინც და მოდი ჩასა. რამდენი გამითხარ რეიტინგი გაქვს ბოლო-ბოლო? რამდენი გამითხარ ეს გაზა? რეიტინგი გაქვს ბოლო-ბოლო, რამდენჯერ მითხარი მარტო? სან ქრისტე, არ ჩააწვინო, არაკოცინო, დაიჭირე დისტანცია, ვინმე განძალებს ამას, ვერ გავიგე, მე ვერ ვიტყვი, რომ ნიკომ რამე დამაძალა. არც ის დეითი დაუძალებია და არც ის კოცნა დაუძალებია და ძალიან მთხოვ რა, ერთმანეთის დაბრალება რა შუაში არ გინდა, არ გააკეთო, არ უნდა, არ გააკეთებს, მორჩა რა თუნდა ამას ამდენი ლაპარაკი კაცო. და თუ ჩემზე ხრის დანებინა თავი დავიმართო, ვამაყო პროჩი საქციელი და ბაქოს. არა, ის შენ გაქვს ამაზე პრეტენზია, თურად აღიქმებაოდა, მაგიტო მე პრეტენზია იმაზე მეკო შენ გავს ხაზი მე და ნიკო ურთიერთობაში ვიღალ და თქვენ არიყა ამიტომ მოდისმეს ერთი ჰეიტი თქვენ რო აღიარხოთ მე რა მოხარი შენ როგორც როგორც ესე ვიცავ შენ როგიცოს მოდი ის გოგოს დაიცოს რომელიც მოწოს გაიგე შენ როგიცოს მეც დამიცოს მეც დავიღალე მე ქალი ვარ კი სერიოზული და ძლიერი მაგრამ მეც ვიდა რომ დამიცვარ არავინ არ მიცავს აკ არასდროს არასდროს ქრისტე აღგლებს ესეთ ფრაზას, რომ თქვენი პირადია და სხვის პირადში მე ჩვენ არ უნდა გვრევდეთ ან არ უნდა ვერეოდეთ. მაგრამ როცა საქმე ეხება მას და ლუკას, ანუ ის ესე თითის მოშორით იძახის, რომ თქვენ მე არ დამიცავით და უკაცრავად, მაგრამ თუ თვითონ არ თulis რომ ჩემ პირადში არ ჩაერიოს, ანალოგიურად ვთვლიმეც, რომ მე მათ ურთიერთობაში არ უნდა ჩავერიო. შეიძლება რომ კითხო. შენი დაღლა იმას რომ იმის უფლებას გაძლევს რომ ეს გამოიშვირო ხელი არ მიცავ და ესე შეურაცხყოფები გვერდიგო? არასდროს არ დაუცვარ ის რა უნდა დაგიცვა გოგო თვალსხრი შეხის ნეკატიტი რა უნდა დაგიცვა მე გადავე ბიჭი თვალსხრი ნებისმიერ ფეხის ნეკატიტი ჩემი დასაცავი ჩერაქ იმიტომ რომ არავინ არ დამისავს რა შეიძლება დაგიცავო გოგო შენ შენი ნებით ვიღაცას უწვევი მე რა უნდა დაგიცავო შენ
ერთმანეთს ხუბობენ, მე რეიცინიან, მე რეჩუბობენ ისევ, მე რეიცინიან, მე ერთმანეთს ხვევიან, მე ისევ ხუბობენ და მე უცებ გეუბნებიან, რატომ არ დამიცავი, მაშინ როცა ვერაფერ ხდები ვისგან ან რისგან უნდა დაიცვა. რაღაცა ძალიან მიეჩვიეთ აქ ამ შეურაცხყოფების დარიგებებს და მართლა გეცოდა? ანუ მე არ მაკუპლება 27 წლის ქალს, რომელიც პროექტში მოვიდა მარტო ცხოვრობს თავის თავს უზრუნველობა. შენ გაკუპლება და მე არ მაინტერესებს, მაგრამ მე ნუ მხოვროს შენ საქციელზე, მე შენ დაგიცვა. მე უფლება რომ კონდეს ურთიერთო და გავაკეთო ის რაც მინდა. შენი უფლება და რაც გინდა ის გააკეთო, მაგრამ მე არ გადმომწდერო და მე მაყვედრი ხე მაგაში ჩაუწეკიო რა. შენ მითხარი არ დამიცავი, რადგან დაგიცვა? ვინ ჩაუწვა? ვინ ჩაუწვა? გვერდზე იცი ბებიაჩემის კურცელები. ვინ ჩაუწა გვერდზე? ბებიაჩემის კურცელები. გვერდზე იწვა მე კი კიდე ერთხელ გეუნები. არავინ არავის არ ჩაწოლია ლოგინში. ეხლა არ თქვი ერთმანეთს წვებიანო? აქეთ როცა შეუძლია ადამიანს დაგიცვას ისეთი რაღაცნაირი ენერგეტიკა აქვს ჩვენს ქრისტეს. თუმცა ვერ გავიგე მაინც გაუგებრობაში ვარ. მე ჯერ დავიწყებ იმით, რომ მე ირაკლისთან პირადად გავარკვიე და არაერთხელ მე და ირაკლი ვისაუბრეთ იმაზე, პრობლემა ექნებოდა თუ არა, რომ ჩემ და ქრისტეს შორის ამე დაწყებულიყო. ეს ერთი, მე ირაკლის თავზე არ გადავხტომი ვარ. მერე მეორე, დავიწყებ იმით, ადამიანი რომელიც შემოდის და გამუდმებით ირაკლის იმას უმკიცებს, შენ მე ისევ მოგწონვარ, შენ ისევ გაქვს გრძნობები ჩემ მიმართ. მე ზუსტად ვიცი რომ შენ მოგწონვარ. ეს ხდება ჩემი განდასწრებით და მე დგება და ხელზე ეფერება. არ მომწონდა ირაკლი. ერთი წუთი რა, არც მე მომწონხართ ბატონო და დამანებეთ თავი. არ მომწონხართ აი ამ ფორმაში საერთოდ. ნუ მრევთ ამ ყველაფერში. რა სტანდარტები გაქვთ მეგობრობის? მართლა მაინტერესებს. აა, შენ გაინტერესებს? შენგან მაინტერესებს. შენი სტანდარტები რომელი არის? ე? ნუ მეცი მე. ნუ გეტიმები კი არა, შენი სტანდარტი რომელია? არ ჩა მოგონი ზერო. შენ არ გიდა შოუ, აი შოუ ძმაო, აი მოაწყო შოუ.